გადაღებებზე რო ვიყავით მე და მამუკა, დონ კიხოტს ვის თამაშობდა სანჩოს და რაღაც დიდი სცენაა გადასაღები, რაღაც 10,000 ცხვარია მოყვანილი და ეს ცხვარმა უნდა გაიაროს, ასე ჩვენ ვდგევართ აქა, ცხვარმა უნდა გაიაროს 10,000 მთელი ფარა. ოპერატორი დგას იქით, რეჟისორი აქეთ, ჩვენა ვართ, რაღაც მძიმე სიტუაცია ძალიან და უნდა მოესწროს, თორე ეს ცხვარი გაიქცევა და არის ძალიან დაძაბული სიტუაცია და ამ დროს მეძახიან კახი, კახი, ბატონო კახი, თუ შეიძლება მე ცხენზე ვზივარ, ის ვირზე ზის. და ბატონო კახი, თუ შეიძლება აი მარცხნივ, მარცხნივ. ახლა ცხენი ესე წამოვიყვან წამოვიყვან და ახეთ დავაყენე. არა, არა, ცოტა, აბა ცოტა წინ ბატონო კახი, ბატონო კახი, ცოტა წინ წავწი ეს ცხენი. მამუკა, მამუკა, შენ დარჩი, ნუ იზრევი, შენ დარჩი ადგილზე. ხო ბატონო კახი, თუ შეიძლება კიდე ცოტა წინ, ხო, წავიყვან, ხო. მამუკა გარჩე რა კაცო ეს ვირი რა გემართა შენ კაცო. მამუკა, მამუკა წამოდი ახლა ცოტა მარჯვნივ გადადი შენ და კახი ბატონო კახი თუ შეიძლება აქ ბატონო კახი აქ მამუკა, მამუკა, მამუკა გადა მამუკა, მამუკა გადა ბატონო კახი თუ შეიძლება აქ მამუკა კაცო გამამაკა მამუკა ესე მიყურებს მე ზემოთ ვზივარ ცხენზე და მეუბნება ბატონო კახი მოგწონთ რო გეძახიან ბატონო კახი ბატონო კახი. მე ვთქვა რა ვიცი არ მიქცევია ყურადღება და მე რომ მეძახიან მამუკა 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 მამუკა. მე რო გეძახიან მამუკა რა მოხდა მეთქი. თქვენ რო გეძახიან ბატონო კახი ბატონო კახი. მერე რა? მე მეძახიან მამუკა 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 მამუკა. შენა მე ვუთხარი. რამდენი წლისა ხარ? 24-ის ბატონო კახი 24 წლის იყო 24-ის. მე რო შენი ხნის ვიყავ, იცი რას მეძახოდნენ? რასა ბატონო კახი? შენ ე ვირო, გადმოდი აქ. გაჩუმდი, თორემ ვირს დაგეძახებენ და მერე გაჩერდები ხო.